დაახლოებით 4 თვის წინ 29 მაისს ჩვენ შევქმნით ჩვენი პოლიტიკური გაერთიანება პარტია და ვთქვით რომ ვერთიანდებით საქართველოსთვის და არავის წინააღმდეგ. მაშინ ამ ფრაზამ გარკვეული კითხვის ნიშნები გამოიწვია, თუმცა ამის შემდგომ ჩვენ ბევრი ვიმოგზაურეთ საქართველოში და დავრწმუნდით, რომ ეს იყო აბსოლუტურად სწორი გადაწყვეტილება, გააზრებული, მაგრამ ამოდროულად სწორი. და როგორც ფაქტი დღეს შეგვიძლია ვთქვათ, რომ პარტია საქართველოსთვის დღეს არის ქართულ პოლიტიკურ სივრცეში ერთადერთი მზარდი რეიტინგის მქონე პოლიტიკური გაერთიანება. მიუხედავად ყველაფრისა, რაც დღეს ჩვენს ირგვლივ ამ საარჩევნო კამპანიასთან დაკავშირებით ხდება, მოგეხსენებათ დღესაც უმძიმესი შემთხვევა იყო, როდესაც სახელმწიფო მართველი პოლიტიკური ძალა სისტემურად სახელმწიფო ინსტიტუტებს იყენებს ღიად დაშინების მიზნით კონკრეტული პოლიტიკური ძალის საწინააღმდეგო, თუმცა ჩვენ გვაქვს ჩვენი გეგმა, რომელსაც მიუყვებით. ამ გეგმის მთავარი მიზანი გახლავთ საბოლოო ჯამში, მიუხედავად იმისა, რომ ეს არის მუნიციპალური არჩევნები და ჩვენ ყოველს კარგად გვესმის, რომ მუნიციპალური არჩევნებით ქვეყანაში ხელისუფლება არ იცვლება, მაგრამ მუნიციპალურ არჩევნებში ჩვენ დარწმუნებული ვართ, რომ მივიღებთ ჩვენი ამომრჩევლების ისეთ მხარდაჭერას, რომელიც მოგვცემს შესაძლებლობას დავიწყოთ ცვლილებები ამ ქვეყანაში. რამე თუ დღეს ყველა ქართული საზოგადოება, მართველი ძალა, გულისიღრმეში შეიძლება ღიად არ ამბობენ, მაგრამ ყველა, ასე ვთქვათ, პოლიტიკურ, სოციალურ, ნებისმიერ ველზე მოქმედი გაერთიანებები, სოციალური ჯგუფები თან ხვდებით იმაზე, რომ ქვეყანაში ცვლილებებია საჭირო. ცვლილებებია საჭირო იმისთვის, რომ ჩვენ, რასაც დღეს მართველი ძალა თავაზობს ბოლო თვეების განმავლობაში განსაკუთრებით, ეს არის წარსული. ეს ფაქტობრივად არის იგივე მეთოდები, იგივე ლოზუნგები, იგივე ქმედებები, იგივე ინსტრუმენტები, რაც 2012 წლის თვის ჰქონდა ნაციონალურ მოძრაობას. ჩვენი მთავარი მიზანი რა არის? ჩვენი მთავარი მიზანი არის ის, რომ ბოლო 9 წლის განმავლობაში ის მიღწევები, რომელიც ქვეყანას ნამდვილად ჰქონდა, აუხსნა ჩვენს მოქალაქეებს, რომ ეს მიღწევები არ ეკუთვნის ოცნებას. ოცნებას, რომელიც ქართული აღარ არის, იმიტომ რომ გვაბრუნებს ნაციონალური მოძრაობის გუშინწინდელ დღეში და ჩვენ ვამბობთ, რომ ჩვენ ცვლილებები გვჭირდება იმისთვის, რომ ქვეყანას წინსვლის შესაძლებლობა შეუნარჩუნოთ. ამიტომ ჩვენ ვამბობთ, რომ ჩვენი ძირითადი მიზანია ძლიერი, სამართლიანი და რაც მთავარია, თანამედროვე სახელმწიფო. ამიტომ ჩვენთვის ინსტიტუტები სიძლიერეს აქვს უაღრესად დიდი მნიშვნელობა და დღეს, როდესაც პოლიტიკური კამპანიის დროს, საარჩევნო კამპანიის დროს, ჩვენ უყურებთ და ვხედავთ ყველანი ერთად, რომ ერთი ცალკე აღებული პოლიტიკური პარტია, იმიტომ რომ მას პოლიტიკური რესურსი უკვე აღარ აქვს, იწყებს გამოყენებას სახელმწიფო ინსტიტუტების და არა მხოლოდ სახელმწიფო ინსტიტუტების, მაგალითად კერძო ინსტიტუტების, როგორიც არის მედია, მაგალითად ეკლესიის და კიდე ბევრი სხვადასხვა ქვეყნისთვის მნიშვნელოვანი ინსტიტუტების, იმისთვის რომ ძალაუფლება შეინარჩუნოს. რა თქმა უნდა, ეს არის მიუღებელი და ჩვენ ვამბობთ, რომ ეს მუნიციპალური არჩევნები ამიტომ არის მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ მართველმა ძალამ ყველაფერი გააკეთა იმისთვის, რომ მუნიციპალური არჩევნებისთვის მიენიჭებინა უფრო მეტი მნიშვნელობა. არა რაღაც ბარიერებით 53%, ან არა, თავისი საქციელით. ამიტომ ჩვენ ვმოქმედებთ ყველა მუნიციპალურ დონეზე, თითქმის თბილისი, ბათუმი, ზუგდიდი, ქუთაისი, ყველა ჩვენთვის მნიშვნელოვან ქალაქში და დარწმუნებულები ვართ, რომ ჩვენ მივიღებთ იმ მხარდაჭერაზე ბევრად უფრო მეტს, რომელიც საჭიროა იმისთვის, რომ ჩვენ დავიწყოთ ცვლილებები ქვეყანაში. მთავარი რა არის? მე კიდევ ერთხელ მინდა ხაზგასმით აღვნიშნო, რომ რითი განსხვავდება ეს არჩევნები სხვა წინა არჩევნებისგან. არასოდეს წინა არჩევნების დროს ასე სისტემურად, ღიად, სამაგალითოდ საჩვენებლად და დაშინების მიზნით სახელმწიფო ინსტიტუტების გამოყენება არ მომხდარა პოლიტიკური კონკრეტული ერთი პარტიისთვის ძალაუფლების შენარჩუნების მიზნით. და რაც მთავარია, მე მინდა აქ სოლიდარობა გამოუცხადო პირველ რიგში საჯარო მოხელეებს, რომელთა ძირითადი მიზანი არის ემსახურონ სახელმწიფოს და დღეს ხშირ შემთხვევაში გარკვეული ზეწოლების შედეგად მათ უწევთ, რომ ემსახურონ კონკრეტულ პარტიის ინტერესებს. ეს არის უაღრესად მძიმე. მე იმედი მაქვს, რომ გარდა იმ ძირითადი, ასე ვთქვათ, მიზნებისა, რომელიც მე უკვე ვთქვი, ძლიერი, სამართლიანი და თანამედროვე სახელმწიფო, ეს თბილისის შემთხვევაში ფორმირდება, რა თქმა უნდა, ქვეპუნქტებად. ეს არის
კორუფციისგან და ნეპოტიზმისგან დაცლილი თბილისი და მოქნილი ბიუროკრატიით. ეს არის თბილისი თავისი ეკონომიკით გაჩერებული მსხვილი პროექტების ამუშავება. ეს არის თბილისი გააზრებული ურბანული პოლიტიკით და სატრანსპორტო პოლიტიკით. ეს არის თბილისი, სადაც რაც ყველაზე მნიშვნელოვანია, თანაბრად არის გადანაწილებული თბილისის რესურსი, თბილისის ყველა უბანში და ეს დისბალანსი უბნების განვითარების სადაც ეს არ აგვაქვს.